გამარჯობა, თქვენ უყურებთ რომას masterclass, სადაც მიმოვიხილავ სხვადასხვა ალკოჰოლურ სასმელებს და ასევე ვამზადებ ტრენდულ და კლასიკურ კოკტეილებს. დღევანდელი masterclass-ის თემა იქნება ვოდკა აბსოლუტი, რომლის მაგალითზე მარტივად აგიხსნით თუ რის გამზადდება აბსოლუტ ვოდკა, რით განსხვავდება აბსოლუტ ილექსის სხვა არყებისგან და რომელი კოკტეილი აბსოლუტის ბაზაზე შეგიძლიათ შეუკვეთოთ კოკტეილ ბარებში. Ცნობილი შვედური ვოდკის გამოგონებლად ლარს ოლსონ სმიტი ითვლება, რომლის პორტრეტი ვოდკა აბსოლუტის ყველა ბოთს ამშვენებს. 1879 წელს პატარა სოფელ ოუში ლარს ოლსონ სმიტმა გამოიყენა უწყვეტი დისტილაციის მეთოდი და მიიღო კრისტალურად სუფთა პროდუქტი არასასურველი მინერალების გარეშე, რომელსაც შენარჩუნებული ჰქონდა ბუნებრივი ხასიათი. Smith-მა გამოგონებას Absolut Red Brand Wine უწოდა, რაც ლათინურად აბსოლუტურად სუფთა სპირტიან სასმელს ნიშნავს. დღეს კი აბსოლუტი არის ნომერ პირველი პრემიუმ კლასის იმპორტული არაკი ამერიკის შეერთებულ შტატებში და მსოფლიოს მასშტაბით მისი გაყიდვა ყოველწლიურად 12 მილიონ ყუთს აღემატება. Absolut-ის წარმატება მხოლოდ მისი უმაღლესი ხარისხით არ იყო განპირობებული. პირველად Absolut-მა შემოგთავაზა არომატული არყის უმსხვილესი პორტფელი და იყო პირველი ბრენდი, რომელიც ატარებდა ბარმენების შეჯიბრს და პრესტიჟული გახადა ეს პროფესია. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კოკტეილი კი, რომელიც არომატული არყის ბაზაზე მზადდება, კოკტეილი კოსმოპოლიტენი გახლავთ. მის დასამზადებლად კი დაგჭირდება 45 მილილიტრი აბსოლუტ ციტრონი, 15 მილილიტრი ლიმონის წვენი, 15 მილილიტრი პორტოფლის ლიქიორი და 30 მილილიტრი შტოშის წვენი. Გავაფორმოთ პორტოფლის ცედრით. და ჩვენი კოსმოპოლიტენი მზად არის. რაც შეეხება აბსოლუტ ილექსს, იგი შექმნილია იგივე დნმ-ისგან, რაც აბსოლუტ ვოდკა. ტრადიციები, ადგილმდებარეობა და წარმოების მეთოდიც კი საერთოა, მაგრამ იმდენად დახვეწილი, რომ შეიქმნა სრულიად განსხვავებული არაყი. Ილექსის ნედლეულად გამოიყენება საშემოდგომო ხორბალი და სხვა არყებისგან განსხვავებით ის არ შეიცავს შაქარს. Ილექსის გამოხდაში სპილენძი მნიშვნელოვან როლს თამაშობს ორი სხვადასხვა მიმართულებით. დისტილაციის პირველ ეტაპზე ნედლის სპირტის მისაღებად გამოიყენება სპილენძის ათასობით ფირფიტა, რომელიც აცილებს გოგირდის არასასრულ ნაერთებს. დისტილაციის მეორე ეტაპზე კი სუფთა სპირტის მისაღებად გამოიყენება სპილენძის ძველებური 1921 წელს დამზადებული სახთელი ქვაბი, რომელიც მთლიანად ხელით იმართება. მაში, როდესაც სხვა არყები ჩვეულებრივ 40% სიმაგრისაა, აბსოლუტის გუნდს მიაჩნია, რომ დამატებითი 2.3% ოპტიმალურია, რათა ალკოჰოლმა სრული სიამოვნება მოგანიჭოთ. აღსანიშნავია ბოთლის დიზაინიც, ის წარმოადგენს ორიგინალი აბსოლუტის ბოთლის 4-კუთხა ვერსიას, რომელიც წარმოების პროცესში სპილენძის როლზე მოგვითხრობს. შვედური სიტყვა ილექს ფუფუნებას ნიშნავს, ხოლო იმისთვის, რომ ამ არომატული არყის მკვეთრად გამოხატული გემო შევიგრძნოთ, შეგიძლიათ მიირთვათ გარეული ყინულით და ლაიმის ცედრით. იმისთვის ჩვენ დაგჭირდება ვისკის ჭიქა, გარეული ყინული, სამოცი მილილიტრი აბსოლუტ ილექს, და გავაფორმოთ ლიმონის ცედრით. აღმოაჩინეთ თქვენთვის ვოდკა აბსოლუტის ყველაზე ცნობილი სახეობები და თქვენ მიხვდებით, თუ რატომ ითვლება ამ სასმლის უნიკალური გემო მსოფლიო მასშტაბის ეტალონად. არ დაგავწყდეთ გამოიწეროთ ჩემი არხი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი მასტერკლასები. მე კი სულ მალე დაგიბრუნდებით. მომავალ შეხვედრამდე.